განასისხლად არიან გადაკიდებული გომელაურ ლილუაშვილ ღარიბაშვილთან. ისინი ამ ისტერიკით ადასტურებენ ერთ რამეს. შიგნით აქვთ უბედურება დაჭმა და მეტი ინფორმაცია მაქვს თუ არა, კიდე უფრო მეტი მაქვს, ვიდრე მათ წარმოუდგენიათ. ის, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, არის მარტივი რამის დადასტურება. უახლოეს დღეებში დაიჭერენ ან ლილუაშვილს, ან ღარიბაშვილს, ან გომელაურს. ბატონო ბიძინა, მარტო დარჩებით. მალე დარჩებით მარტო, ხო ხვდებით? ხო ხედავთ? კობახიძეც ადასტურებს, რომ ლილუაშვილი, ღარიბაშვილი, გომელაური ყველა ჩემთან თანამშრომლობს. ყველას ინფორმაციები მოაქვს. თქვენ ხომ ხვდებით, რომ დარჩებით მიქანაძის, ოხანაშვილის და აი ამ შეშლილი კობახიძის ამარა. ღარიბაშვილზე ვთქვი, მიქა უტაძე დაუჭირეთ მისი ჯიბე. გომელაურის გადადგომა ვთქვი, ორ დღეში გადადგა. რიჟვაძეზე ვთქვი, ფაქტობრივად ან კლავდით, ან თავს იკლავდა. ბიზნესზე ვთქვი, ზარალადან დაწყებული პაპაშვილით გაგრძელებული და ჩხაიძე საერთოდ შვილი დაუჭირეთ. რომელი ერთი მოვყვები, რომელი არ დადასტურდა? ლილუაშვილზე ვთქვი, რომ 100 მილიონ დოლარს თხოვთ, ოხანაშვილმა აგერ თქვა, რომ დიახ, გამოძიებას მასთან კითხვები აქვს. ამიტომ თქვენ აბსოლუტურად მარტო დარჩებით აი ამ შეშლილების ამარას.